გოგებნობით მეგობრებო, მე ვარ გიორგი ფაქტს და დღეს მე გვესაუბრებთ თუ რატომ გადავწყვიტე არხის შექმნა. YouTube არხის შექმნა იმიტომ გადავწყვიტე, რომ გამიტაცა მესნიერება. ვუყურე ბევრ სხვადასხვა ვიდეოს, ამომკრიბია ინფორმაცია და მინდა ეს ინფორმაცია თქვენამდეც მოვიტანო. ნებისმიერი კითხვის გაჩენის შემთხვევაში კომენტარებში დაწერეთ, მე კი ვეცდები რომ პასუხი გაგცეთ, რა თქმა უნდა, რაც და გაინტერესდებათ. ვისაუბრებ ზოგადად ბევრ საინტერესო რამეზე. ახლა ხაზგად მოვიწერე ტელეფონის სამონტაჟო პროგრამა და ხალისზე მოვედი, რომ თქვენთვისაც გადმომეცა ეს ინფორმაცია, რაც მე ვიცი. ჩემი პირველი ვიდეო იქნება, რა თქმა უნდა, სიზმრებზე. ალბათ ბევრს გაინტერესებთ სიზმრის შესახებ ყველაფერი, ხო? ნუ ყველაფერი არა, მაგრამ შევეცდები ზოგადად რაც ვიცი თქვენამდე მოვიტანო. რა თქმა უნდა, დაალაიქეთ რომდენ ვიდეოსაც დავდებ ყოველი და გამოიწერეთ არხი და რა თქმა უნდა, შევეცდები თქვენამდე მოვიტანო ყველა ინფორმაცია, რაც მე ვიცი. ბევრ საინტერესო რამეს მოისმენთ და გაიგებთ. ამით კი მე დაგემშვიდობებით, ნახვამდის მეგობრებო.